ორი პროდუქტი, რომელიც არასდროს უნდა მიიტანო მაღაზიიდან სახლში, რატომაც დაინახავ სუფრაზე, უნდა მოერიდო. მე ვარ გიორგი ღოღობერიძე, ონკოლოგი. ჩემთან ხშირად მოდის პაციენტი მსხვილი ნაწლავის სიმსივნით და მისი ოჯახის წევრები ანერვიულებულები ხშირად კითხულობენ: ექიმო, ჩვენ რას უნდა მოვერიდოთ, რა არ უნდა მივირთვათ, რომ ჩვენც არ დაგვემართოს მსხვილი ნაწლავის სიმსივნე? აქ მიდგომა ბევრნაირი არსებობს, მაგრამ ორს აქვე გეტყვი. მოირიდეთ დამუშავებულ ხორცს. აქ მოიაზრება ძეხვი, სოსისი, ბეკონი. მით უმეტეს კიდევ მერე სახლში შემწვარი ეს ყველაფერი. მათში ძალიან ბევრია ნიტრატები, ნიტრიტები, ჰეტეროციკლური ამინები, პოლიციკლური ნახშირწყალბადები და კიდევ ბევრი სხვა. ესენი ზრდიან ნაწლავის ლორწოვანი გარსის რუჭედების დნმ-ის დაზიანების ხარისხს. ხო და საბოლოო ჯამში, როცა ადამიანი გახდება უკვე 45 წლის ზევით, სიმსივნის განვითარებას უწყობენ ხელს. ამიტომად მოერიდეთ. და მეორე, ეს არის წითელი ხორცი, მით უმეტეს რომ შემწვარი, ანუ მოიაზრება საქონლის ხორცი. ხო და ეს ხორცი შემწვარი ხო? ასევე ზრდის სიმსივნების განვითარების რისკს, იმიტომ რომ მათში ძალიან ბევრია ჰემური რკინა, რაც იწვევს თავისუფალი რადიკალების ფორმირებას და ნაწლავის ლორწოვანი გარსის დაზიანებას და მერე სიმსივნის განვითარებას. თუ ამ პროდუქტებს მაინც და მაინც მიიღებ, ან მოგიწია მათ მიღება, ეცადე რომ მათთან ერთად დიდი რაოდენობით მოიხმარო ხოლმე ბოსტნეული, ხილი, იმიტომ რომ მათში შემავალი ბოჭკოები პერისტალტიკას აჩქარებენ და შედარებით ამცირებენ ტოქსინების ნაწლავზე ზემოქმედების სიხშირეს. ასე რომ იკვები უსაფრთხოდ.